ახალი ჯიშების პოპულარიზაციის მიზნით მარნეულში ფერმერებთან შეხვედრაც გაიმართა. კვლევითი ორგანიზაცია გვალვა გამძლე და ვირუსების მიმართ მდგრადი ჯიშების გამოყვანაზე მუშაობს. მინდოდა ფერმერებისთვის გვეჩვენებინა ის, რასაც ჩვენ ვაკეთებთ ჩვენ მეცნიერებთან ერთად. მიახლოებით ამ თემაზე 7 მეცნიერი მუშაობს, სელექციონერი და აგერ მასალა უკვე სახეზე არის. ძირითადად ჩვენი მიმართულება არის ხორბლის ისეთი ჯიშების გამოყვანა, რომელიც ამ გლობალური სოფლიო დათბობის პირობებში გვალვა გამძლე იქნება და 21 საუკუნეში ვირუსების პირობებში ვირუსების ესე იგი ამტანი ვირუსების მიმართ გამძლე. ძირითადად მაგ ჯიშებისკენ გვაქვს ორიენტაცია. და შემდეგ აქედან მიდის უკვე ინარგება ფერმერებში და ხდება მათი გავრცელება საქართველოს არეალში. ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი სამუშაოა ჩატარებული. ეს არის მარცვლეულის ესე იგი გენეტიკის სელექცია მეტესლეობის საკითხებში და თქვენ თვითონ ხედავთ რომ ესე იგი ისეთი კარგი მიღწევებია ამის ფართოდ გამოყენება დანერგვა და მე არ ვიცი ამის არ დანახვა არ შეიძლება ხო? მომავალში ალბათ მეტი ყურადღება მიექცევა ამას, მეტი მზრუნველობა იქნება, უფრო ფართედ იქნება წარმოდგენილი. მაინც ეთყობა ჯერჯერობით კიდევ აკრია ყურადღება და აკლია აი ეს რეკლამა რომ იტყვიან რომ ფართოდ გავიდეს ეს. ჩვენ გვინდა განვიხილოთ ახლა აკადემიაში საკითხი, მოვისმინოთ ინფორმაცია ბატონი დირექტორის წარმოებისა და მეცნიერების ინტეგრაციის შესახებ. პირველ წელს წავიღეთ საცდელად ლომთაგურა 109 და ლომთაგურა 123 ეს ორი ჯიშია მათგან გამოყვანილი. პირველ წელს ხო ძალიან კარგი შედეგი მომწია. იმ ჯიშებთან შედარებით, რომელსაც მე ვთესავდი, დაახლოებით 60-70% მეტ მოსავალს იძლეოდა იგივე ნაკვეთში. ხო და წელს წელიწადი ძალიან კარგია, ნალექები კარგი შეხვდა. ჩვენც უფრო ახლა აგროტექნიკას დავხვეწეთ. წელს უკვე რეკორდულ მოსავალს ველოდებით. სწორედ მაგითო ჩამოვედი, რომ შევხედო კიდე თუ რამე ახალია, სხვა ჯიშებია, სწორედ ამ ჯიშებთან დაკავშირებით, რომ უკვე მომავალი წლისთვის დადარგი დავიჭირო. წარმოუდგენელი იყო საქართველოში ამის გაკეთება 5, 6, 10 წლის წინ, მაგრამ ხალხმა დაიწყო და გააკეთა.